მოგესალმებით, ეთერში სამხრეთ კავკასიის ფოლკლორული გადაცემა „კვირის აქცენტი“. ადგენის მუნიციპალიტეტის სოფელ კიკიბოში მცხოვრები ოთხი ოჯახის ათლების საქართველოს საპატრიარქოსთვის გადაცემის საქმეზე სოციალური სამართლიანობის ცენტრმა ადამიანის უფლებათა ევროპის სასამართლოს მიმართა საკითხზე მეც ვისაუბრებ სოციალური სამართლიანობის ცენტრის წარმომადგენელთან, თამარ სამხარძესთან ერთად. მოგესალმებით, კაპიტან თამარ, მადლობა რომ გვერთებით. მადლობა. თამარ, საქართველოს მთავრობამ საქართველოს საპატრიარქოს უსასყიდლო საკუთრებაში მიწისნაკვეთები 2018 წელს გადასცა და მაშინ გადაწყვეტილება 13 ოჯახმა გაასაჩივა აქედან 5-ის უფლებას, როგორც მაქვს ინფორმაცია თქვენი ორგანიზაცია იცავს. აქედან ერთ შემთხვევაში სასამართლო დავა ერთმა ოჯახმა მოიგო და ეხლა სამართლებრივი დავა საგრძნობს 4 ოჯახი. აი, როგორ ვითხრათ, რა მოხდა მას შემდეგ და როგორ განვითარდა მოვლენები ქრონოლოგიურად რომ მივყვეთ. კი ბატონო, 2018 წლის შემდეგ, მას შემდეგ რაც გადაეცა ეს მიწები საქართველოს საპატრიარქოს სოციალური სამართლიანობის ცენტრი წარმოადგენს განცხადებულებს ეროვნული სასამართლოების წინაშე. მათ შორის ამ ხუთ განცხადებულებს ბელს რომელიც თქვენ აღნიშნეთ, მათ შორის ერთს დაუკმაყოფილ და მოთხოვნა, ხოლო ოთხის მოთხოვნა დარჩა დაუკმაყოფილებელი და შესაბამისად მათ სახელით მიმართეთ ჩვენ სტრასბურგის სასამართლოს. კარგად რომ განმარტო რას ეფუძნებოდა თუნდაც ერთი მოთხოვნის დაკმაყოფილება და ოთხი მოსარჩელის მოთხოვნის დაკმაყოფილება ზოგ არის თქმა, არის ძალიან ესეთი აშკარავებს რამე რაც სამართლომ რეალურად სრულყოფილად არ გამოიკვლია საქმის გარემოებები, ვინაიდან ერთი მოსარჩენის შემთხვევაში, როდესაც ექსპერტმა შეძლო მის მფლობელობაში არსებული ნაკვეთის კონკრეტული საზღვრების იდენტიფიცირება, სასამართლომ მივიდა დასკვნამდე, რომ ის ექცეოდა ზუსტად იმ მიწის ნაკვეთში, რომელიც საპატრიარქოს საკუთრებაში გადაეცა და შესაბამისად ეს უკანონო იყო გადაწყვეტილება მის მიმართ. ზუსტად ანალოგიურ მდგომარეობაში იყვნენ დანარჩენი 4 მოსარჩენეები. თუმცა განსხვავება იყო მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ექსპერტმა ამ შემთხვევაში არსებული დოკუმენტების საფუძველზე ვერ დაიდენტიფიცირა ზუსტი საზღვრები იმ მიწებისა, რომლებიც მათ მფლობელობაში იყო და ამის გამო მათ უარი ეთქვა მოთხოვნის დაკმაყოფილებაზე. კარგად რომ განმარტო ზოგადად მას შემდეგ, რაც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ გამოქმედა მიწის რეფორმები, კანონმდებლობა და ასე შემდეგ, მიზანი ამ კანონმდებლობის იყო, რომ მართლმსაჯულ მფლობელობაში არსებული მიწები გადაცემოდათ მათ მფლობელებს და იმ ადამიანებს, რომლებიც მათ იყენებდნენ. შესაბამისად, მიზანი არის ზუსტად ამ მართლმსაჯულ მფლობელობის ინტერესების დაკმაყოფილება. ამიტომ თვითონ კანონმდებლობა ითვალისწინებს თვითონ ადმინისტრაციული ორგანოების ვალდებულებას, როდესაც თქვა ზუსტად ადგინდება საზღვრები მიწის. ისინი დაეხმარონ მათ ამ საზღვრების იდენტიფიცირებაში და ანუ უნდა ჩატარდეს მოკვლევა და არსებობს სხვადასხვა ვალდებულებები ამ პროცესში. თუმცა სასამართლომ ეს არ გაითვალისწინა და უბრალოდ ამ ტექნიკური საფუძვლით არ დააკმაყოფილა მოსარჩენეთა მოთხოვნები. შესაბამისად, მათ აღარ ჰქონდათ სხვა გზა ეროვნულ დონეზე მოთხოვნის დაკმაყოფილების და ჩვენ სტრასბურგის სასამართლოში ვიდავებთ ამის შემდეგ. მოთხოვნა დაყენებული არის საკუთრების უფლებასთან მიმართებით კონვენციის პირველი პროტოკოლი. კონის პირველი მუხლთან წინააღმდეგობაზე ვაპელირებთ. კონკრეტულად კი ვუთითებთ იმაზე, რომ არც თავის დროზე ადმინისტრაციულმა ორგანოებმა, როდესაც მათ მიიღეს ამ მიწების საპატრიარქოსთვის გადაცემის ვალდებულება, მათ არ გამოიკვლიეს სათანადოდ ყველა გარემოება, რომლებიც ამ გადაწყვეტილებას უკავშირდებოდა, განსაკუთრებით ის, რომ არსებობდა კონფლიქტური უფლება რეალურად მართლმსაჯულ მფლობელებისა, მათ ეს ვალდებულება დაარღვეს, რაც ძალიან აშკარაა, იქიდან გამომდინარე, რომ გამოეკვლიათ მათ ეს გარემოებები სრულყოფილად, ძალიან მარტივი იყო იმ ფაქტის გამოვლენა, რომ მოსარჩენები რეალურად ფლობდნენ და იყენებდნენ ამ მიწებს. გარდა ამისა, არც ერთ ეტაპზე, არც ადმინისტრაციულ ორგანოებს, არც სასამართლოს არ შეუფასებია რამდენად პროპორციული იყო ეს გადაწყვეტილება, ან რამდენად დაბალანსებული იყო ერთის მხრივ საჯარო ინტერესი, მეორის მხრივ კი პირადი ინტერესები. თუმცა აქ საჯარო ინტერესებზე არ არის საუბარი, რადგან რეალურად ერთ
ხარეს იდგა საპატრიარქოს ეკონომიკური ინტერესი, პირდაპირ მითითებული არის, რომ საპატრიარქო ამიწების რეგისტრაციას ითხოვს ეკონომიკური საქმიანობის განხორციელებისთვის. და მეორე ხარეს იყო ამ გლეხების საბაზისო ინტერესები შემოსავლის წყაროზე, საარსებო წყაროზე, მათ მამაპაპურ მამაპაპის დატოვებულ მიწაზე, საკუთრების უფლებაზე, რაც როგორც ეროვნული კანონმდებლობით, ისე კონვენციით არის გარანტირებული და თავისთავად დიდ ღირებულებას წარმოადგენს. თაკო, როგორც ვიცი, ეს საკმაოდ საინტერესო ფაქტორი არის ისიც, რომ თორცების აპელაციო სასამართლომ არ გაითვალისწინა უძენესი სასამართლოს, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება რაღაც პრეცედენტურ საქმეზე. აი, თქვენი აზრით, რას რისკანი, რას მიუთითებს ეს ყოველივე იმის გათვალისწინებით, რომ ასე ვთქვათ, სასამართლო უნდა იყოს ის ორგანო, რომელიც სამართლიან გადაწყვეტილებას უნდა იღებდეს და სასამართლო თავისივე მიღებულ გადაწყვეტილებას არ ითვალისწინებს, ანუ რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში? კი, ნამდვილად საკუთარ პრაქტიკას შეეწინააღმდეგა ამ გადაწყვეტილებით საპელაციო სასამართლო შეეწინააღმდეგა უზენაესის პრაქტიკას და შემდეგ უზენაესმაც არ გაითვალისწინეს და საერთოდ დაუშვებლაცნო მომჩივნების საკასაციო საჩივარი. ნუ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს წარმოაჩენს განსაკუთრებით ლოიალობას სახელმწიფოს მხრიდან საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მიმართ. ეს განსაკუთრებით მძიმე გასააზრებელია იქიდან გამომდინარეც, რომ განცხადებლები წარმოადგენენ ეთნიკურ უმცირესობას, ბოდიში რელიგიურ უმცირესობას მიეკუთვნებიან, არიან აჭარიდან ჩასახლებული მუსლიმი ქართველები და ისინი იმ მიუხედავად იმისა, რომ რეგიონში საკმაოდ დიდი მუსლიმ მოსახლეობა არსებობს, მძიმე გამოცდილებები ქრისტიან და მუსლიმებს შორის კონფლიქტების ამ რეგიონში, შეგვიძლია გავიხსენოთ სოფელი მოხეს და სოფელი ჭელას და ადიგენის კონფლიქტები, რაც ბოლო წლებში დაგროვდა ამასთან დაკავშირებით. და ამის ფონზე ასეთი გადაწყვეტილებები ჯერ ადმინისტრაციული ორგანოების მხრიდან, შემდეგ სასამართლო თოს უგულებელ ყოფა საკუთარი პრაქტიკისაც კი სასამართლოს მხრიდან მიუთითებს იმაზე, რომ ეს ძალაუფლება საპატრიარქოს მხრიდან იმდენად ყარად არის გამჯდარი, რომ სამწუხაროდ შეიძლება სამართალიც სადღაც დაიკარგოს ამ პროცესში. აი, ამ ყველაფრის ტენდენციურობასთან დაკავშირებით კიდევ მოგვიანებით დაგესვათ კითხვას. იქამდე მაინტერესებს საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორი. ვფიქრობ აღნიშნული მიწებზე, სოფელ ფიქიბოში არსებულ მიწებზე, ყადაღის დადების საკითხი, რომელიც 2022 წლის თებერვალში დაედო ამიწებს ყადაღა. და როგორც ვთქვი, გამოძიებაც მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, ადგილის მუნიციპალიტეტის მერიაში დასაქმებული პირების მხრიდან, სავარაუდოდ სამოხელეო დანაშაულზე მიწების რეგისტრაციის პერიოდში, ასე ვთქვათ, შესაძლო რაღაც დარღვით მოხდა ამ რეგისტრაციასთან დაკავშირებით. აი, რა ინფორმაცია გაქვთ, რა ეტაპზეა ეს გამოძიება ამჟამად? სიმართლე გითხრათ, ამ პროცესზე მე დიდად არ მაქვს ინფორმაცია. ჩვენი ფაქტი სტრასბურგის საქმის ფარგლებში ეს ფაქტობრივი გარემოებები არ იყო განსაზღვრელი მომჩივანთა უფლებების იდენტიფიცირებისთვის, ამიტომ ეს საკითხი ამ განცხადებით არ არის მოცული და შესაბამისად ჯობია მე ამაზე სრულყოფილად პასუხს ვერ გაგცემთ. ჯობია. აი, ყველაზე საკითხი შეგვიძლია თრომა გითხრათ, როგორც ვსაუბრობთ, აი, კიკიბოს მოსახლეობა, რომელსაც ეს თქვა, ეს მიწები, რომელსაც იგი რაღაც რომ გამოიყენონ, მათი შემოსავლის ერთადერთი წყაროც არის იმ ტერიტორიაზე. აი, იმის და მიუხედავად სანამ ყადაღა დაედებინა, თქვა, ჰქონდათ მათ საშუალება, რომ კლავ გამოიყენებინათ მიწები მიუხედავად იმისა, იყო თუ არა, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ეპარქიის და საპატრიარქოს კეთილინება მაინც, რომ ადამიანებს კლავ გამოიყენებინათ ეს მიწები. აი, ამჟამად რა სიტუაციაა? ვერ იყენებენ ამ მიწებს. თავიდან საპატრიარქოს შემოღობა დაიწყო ამ მიწების, შემდეგ ცოტა ხნით შეჩერდა, თუმცა მალევე გაგრძელდა ეს შემოღობის სამუშაოები და ახლა მოსარჩენეებს არ აქვთ შესაძლებლობა, რომ ამ მიწებით ისარგებლონ. იყო საუბარი თითქოს საპატრიარქო გამოიჩენდა ამ კეთილნებას, ეს ადგილობრივი მუნიციპალიტეტისგან ძისმოდა ეს განცხადებები, თუმცა არანაირი რეალური შედეგი ამას არ მოჰყოლია. ეს ერთი, თუმცა კიდევ აღსანიშნავია, რომ რა თქმა უნდა
და სხვა არის კეთილმინების გამოჩენა და როდესაც მე საკუთრე სხვა არის როცა საკუთარ უფლებების რეალიზაციას ვერ ახდენ. ამიტომ კეთილმინებაზეც არ უნდა იყოს დამოკიდებული, თუმცა ეს კეთილმინებაც არ არის. და ხაი რამდენად შეიძლება მოხდეს მსახურების ცხოვრება მოვლენების პარალელურად. მათი ფინანსური მდგომარეობა, ფინანსური სტაბილურობა ამ შემთხვევაში. მოსარჩელები ამბობდნენ, რომ მათ თქვათ მოუწიათ საქონლის გაყიდვა, იმიტომ რომ არ იყო საკმარისი სადოვარი მათ გამოსაკვებად. შესაბამისად, რა თქმა უნდა, პირდაპირ აისახება მათ ეკონომიკურ მდგომარეობაზე ეს ამიწებით სარგებლობის შეუძლებლობა. ასე თქვათ, ეს ყველაფერი, როგორც ვიცი, მოსახლეობა ამ გადაწყვეტილებას უკავშირებს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, აი მოხეში და ჭეჭრაში, მოჭერაში მომხდარ მოვლენებს. რამდენად შეიძლება ამ ყველაფერთან ასე თქვათ პარალელის გავლება და რამდენად არის ტენდენციური და ტენდენციური დამოკიდებულება მუსლიმი მოსახლეობის მიმართ, როდესაც მათ საკუთრების უფლებასთან დაკავშირებული დავების დროს, ასე თქვათ, დავებს და მათ საზარგებლოდ არცხვეც სასამართლო ამ დავებს. აი რამდენად ტენდენციურია ეს ყველაფერი და თუ არის რაიმე დისკრიმინაციის აშკარა ნიშნები ამ პროცესებში. ესე პირდაპირ დისკრიმინაციის ნიშნებზე მითითება სამართლებრივად ცოტა რთულია, თუმცა ეს კონტექსტი არის გასათვალისწინებელი მთლიანობაში, რაც ფონად აქვს ამ საქმეს. ზოგადად ცხადია, ანუ საერთოდ როგორი პრაქტიკა არსებობს საპატრიარქოს მხრიდან მიწების მისაკუთრებისა, ეს თლიანად უკვე პრობლემური როგორც საკანონმდებლო, ისე პრაქტიკული გადაწყვეტილებები მიუთითებს ამ პროცესის პრობლემურობაზე, როდესაც უპირობოდ ხდება საპატრიარქოს მოთხოვნების დაკმაყოფილება სული უგულებელყოფის ფონზე ადგილობრივ მოსახლეობისა და მითუმეტეს შესაძაც ეს არის თქვათ შედარებით სხვა პირობებში არსებული ჯგუფები. კიბატონო. და თქვასება ინტერესს აი რა იყო ამ შემთხვევაში მოპასუხე მხარის არგუმენტები, აი რა არგუმენტების საფუძველზე მიიღო მოსასამართლომ ზოგადად ყველა ინსტანციაში რომელიც გაიარეთ ის გადაწყვეტილებები რა გადაწყვეტილებების გამოიტანა მათ ასე დამთავრობის ადგილების გამართლების საკითხზე. რა არგუმენტები ქონდათ მათ, რაც შედარებით შეიძლება ჩავთვალოთ რა იმით დამაჯერებელი არგუმენტი თუ იყო და თუ იყო რა იყო. ვერ ვიტყვი რომ დიდად აი ძირთად იყო ფორმალური არგუმენტები, რომ თქვათ იმ ეტაპზე, როდესაც მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება მიწების საპატრიარქოზე რეგისტრაციისა, გადაცემისა, არ არსებობდა რეგისტრირებული მესაკუთრე ამ მიწებზე, რაც კი ბატონო ასე იყო, თუმცა ხედველობიდან არის გამორჩენილი თლიანად მართლმსოფლიერი მფლობელის სამართლებრივი სტატუსი, უფლებები და ასე შემდეგ. კერძოდ კი ის რომ აი როგორც უკვე ვახსენეთ, როგორც კანონის სასამართლო გადაწყვეტილებები აღიარებს მართლმსოფლიერ მფლობელს როგორც საკუთრების უფლების დაცვის მქონე პირს. შესაბამისად, ხო ანუ ეს არგუმენტი არ იყო მყარი და კიდევ ის არგუმენტი, რომ თქვათ ვერ მოხდა კონკრეტული საზღვრების იდენტიფიცირება და ვერ დაიდენტიფიცირდა ნამდვილად ექცეოდა თუ არა იმ მიწის ფარგლებში მათ მოსარჩენების მარცხენა მფლობელობაში არსებული მიწა, თუმცა არ გასათვალისწინებელია ის, რომ საჯარო რეესტრმა ზუსტად მაგიტომ უთხრა მოსარჩენეებს ამ მიწების რეგისტრაციაზე, რომ მან მიუთითა, რომ ეს მოთხოვნილი ნაკვეთები და საპატრიარქოზე უკვე რეგისტრირებული ნაკვეთი ემთხვეოდა ერთმანეთს, რაც იმას გულისხმობს, რომ ის მოქცეული იყო, რა თქმა უნდა, საპატრიარქოს საკუთრებაში რეგისტრირებული ნაკვეთის ფარგლებში. თუმცა ეს ორი წინააღმდეგობრივი დასკვნები გამოიკვეთა სასამართლოსა და რეესტრის მხრიდან. და თქვა შემთხვევაში ჩემ ბოლო კითხვა იქნება პოსტასბურგის სასამართლოსთან მიმართვას რომ დაუბრუნდეთ, რა არის ამ შემთხვევაში თქვენი მოთხოვნა, მას კითხოთ ხოლმე მიწის დაბრუნებას თუ რაიმე კომპენსაციაც საცითხოთ, იმიტომ რომ ბუნებრივია ამ ადამიანებს ის ვეღარ იყენებენ ამ მიწებს, რაღაც შეიძლება ფინანსური ზარალიც მიმედგეთ. და როგორ არის პროცედურულად, აი რამდენ ხანში გახდება ცნობილი მიიღებს თუ არა განხილვაში სასამართლო თქვენს მიმართვას?
ხო, პირველ რიგში კომპენსაციის ნაწილი პროცედურულად შემდგომ ეტაპზე მოდის. ჩვენ ამჯერად დავაყენეთ მოთხოვნა, რომ სასამართლომ დაადგინოს დარღვევა და შემდეგ კომუნიკაციის ეტაპზე ჩვენ შეგვეძლება უკვე წარმოადგინოთ კონკრეტული საკომპენსაციო ზომების შესახებ მოთხოვნა, რაც შემდეგ ეტაპზე გვექნება დასაყენებელი. რაც შეეხება ვადებს, ზართული საწინასწარმეტყველოა, იმიტომ რომ სასამართლო აქვს საკმაოდ დიდი მოცულობის საქმეები, შესაბამისად ხშირად რთული სათქმელია, მაგრამ რაღაცა ნახევარი წლის პერიოდი შეიძლება იყოს საშუალოდ, როდესაც სასამართლო იღებს პირველადი დასაშვებობის შესახებ გადაწყვეტილებას, თუმცა ეს ორ წლამდე ანუ იმდენად არაპროგნოზირებადია, რომ რთული სათქმელია. და შემდეგ, ამის შემდეგ უკვე მთავრობა წარმოადგენს თავის მოსაზრებებს, თუ პირველადი დასაშვებობა გადაილახა, სადაც ჩვენს გვექნება პასუხის გაცემის შესაძლებლობა. მადლობა. ჩვენი გადაცემა ამასობაში დასასრულს მოახდა და მას ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ვსაუბრობთ ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ კიკიბოში მცხოვრები ოთხი ოჯახის ათიბების საპატრიარქოსთვის გადაცემის საკითხზე, რომელზეც სოციალური სამართლიანობის ცენტრთან ერთად ამ ოჯახებმა ძალიან ბევრი ინსტანცია, ყველა ინსტანცია გაიარეს საქართველოს სასამართლოში და ამჟამად ვერ მიაღწიეს მათ, ასე ვთქვათ, სამართლიანობას და იმართეს ევროპის სასამართლოს საკითხის სასაუბროდ გვერდებოდა სოციალური სამართლიანობის ცენტრის წარმომადგენელი თამარ სამხარაძე. ძალიან დიდი მადლობა თამარ საინტერესო საუბრისთვის და დავილოდოთ მოვლენების განვითარებას.